აპირებთ ვარ თანამშრომლობას ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელთან. ზუსტად 4 დღეში უნდა წარადგინოთ 8 თვის ფინანსური ანგარიში. ჩვენ ვართ, მოგესალმებით, მესალმე ჩვენს მაყურებელს. ჩვენ განსხვავებით რაჟდან კუპრაშვილისგან და მისი პატონებისგან ძალიან გამჭვალი ადამიანები ვართ. ჩვენ ვართ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გამჭვალი პოლიტიკური ერთობა ამ ქვეყანაში. ძალიან კარგად არის ყველასთვის ცნობილი ჩვენი დაფინანსების წყარო, ის როგორც არის ეგრეთ წოდებული სუფთა ფული, ბუნებრივია, ის რომ ჩვენ არაფერი აქვს არავისთვის დასამალი. ამიტომ ანე პრობლემა ჩვენ არასოდეს არ ქონია და არც გვექნება, რომ პირნათლად წარუდგინოთ საზოგადოებას და არა ვინმე რაჟდან კუპრაშვილს, არამედ ქართულ საზოგადოებას წარუდგინოთ ჩვენი, ესე იგი, როგორ ვთქვათ, გამჭვალი დოკუმენტები, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ასეთი ადამიანები და ასე ვაპირებთ ძლიერი საქართველოს შექმნას და მართვას. რაც შეეხება კუპრაშვილს, რა ძალიან მეცინება აი ამ საცოდაობაზე, რასაც უყურებ, რაჟდან კუპრაშვილი, რა თქმა უნდა, როგორც ინსტიტუტი არ არსებობს, ხო, როგორც დაწესებულება არ არსებობს, ის არის კონკრეტული პირი დასმული და ხელდასმული იმისათვის, რომ გამოიძიოს ოპოზიცია, იმისათვის თავს დაეცხას ოპოზიციას, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ, ანუ იმ მხარემ, რომელიც არის მისი ხელდამსხმელი, ძალიან კარგად იცის, რომ ისინი მარცხდებიან არჩევნებში და ეხლა აი ასეთი პაბლიკ მოროსოების გამოყენებით ცდილობენ, რომ გააუქმონ ყველა პოლიტიკური ინსტიტუტი, გააუქმონ ყველა შესაბამისი საშუალება პოლიტიკურ არჩევნებს უკავშირდება. ასაკვირელი ერთმნიშვნელად ყველაფერი, რაც ახლა 60 დღით ადრეხდება, ისედაც აპრიორი კავშირშია ბუნებრივია არჩევნებთან, მაგრამ განსაკუთრებით აი ამ ბაშ ბატონის, ესე იგი, მოღვაწეობა, იმიტომ რომ მოვიდა თუ არა ხელისუფლება, მოვიდა თუ არა, ესე იგი, ამ პოზიციაზე, პირველი რაც გააკეთა, ნაცვლად იმისა, რომ პრემიერ-მინისტრები გამოეძიებინა, ხო, ტოტალურად კორუმპირებული, კორუფციის ლაფში ჩავარდნილი პრემიერ-მინისტრები, რომელიც საკუთარ ცოლებს ჩუქნიან ჩვენს ტყეებს და მიწებს, ხო, აღარ ვახსენებ ფეოდალებს, ესე იგი, მაჟორიტარები რო უზით, ხო, ყველა სხვადასხვა ოლქში და ტყე კი არა, ტყე, მდინარე, ხოჯი ირმები, სამის მოლოდინი ბატონ გრიგოლ არავის არ ქონდა, მაგრამ განსაკუთრებით ოპოზიციურ პარტიებს, რადგან რაჟდან კუპრაშვილი დანიშნულია საქართველოს მთავრობის მეთაურის მიერ, ამ შემთხვევაში ირაკლი ღარიბაშვილმა დანიშნა ის ამ პოზიციაზე 5 წლის ვადით. ყველაზე კორუმპირებული პრემიერის მიერ აქვე ვახსენოთ, ხო, რომელმაც მთელი კლანი, რამდენიმე საგვარეულო კლანი შექმნა, ხო, საქართველოს საჯარო ადმინისტრაციაში, ხო, თამაზაშვილების კლანი, ღარიბაშვილების კლანი და ასე შემდეგ, რომელმაც საკუთარ მეუღლეს გადაუფორმა ბაკურიანში მაგათი ტყეები, ხო, ესეთი კაციო დაგისვამს ვინმე რაჟდან კუპრაშულს, ხო, ნუ ყველაფერი ცხადია, მაგრამ საზოგადოებას კიდევ ერთხელ უნდა შევახსოვროთ ძალიან კაფიოდ, რომ ეს კაცი არ იძიებს არავითარ კორუფციას, ის არავითარ კავშირში არ არის ამ ქვეყანაში გამჭვალებასთან, ის არის ჩვეულებრივი საცეცი რუსული ავტოკრატიისა, რომელიც სულს ღაფავს, სრულდება, რომელმაც შექმნა სუსტი საქართველო, რომელსაც ჩვენ უპირისპირდით ძლიერი საქართველოს იდეას, 1000 ლარ პენსიას, 200000 სამუშაო ადგილს, მომავლის ხედვას, ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, ილიას გზას, მარშალის ეკონომიკურ გეგმას და ეხლა გაწმილებული მომაკვდავი რეჟიმი ცდილობს, რომ რაჟდან კუპრაშვილი შეგვაშინოს და ჩვენ ამაზე ვიცინით. თუმცა საერთო სურათში რომ შევხედოთ ამ საკითხს და ოპოზიციის წინააღმდეგ მიზანმიმართულ კამპანიას, განსაკუთრებით არჩევნებამდე, რომ ვისაუბროთ ხელისუფლების დაპირებაზე, მთავარი დაპირება, რაც აქვს საზოგადოების წინაშე ოლიგარქის რეჟიმს და ხელისუფლებას, ეს ეხება ოპოზიციური პარტიების აგზავნას, მათ შორის თქვენს მოიაზრებით ამ ყველაფერში. თქვენი აზრით ეს რაზეა გათვლილი? ეს წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი დატომ არის ერთის მხრივ და რა შედეგი შეიძლება ამან გამოიღოს? ეს რამდენად არის, რამდენად შეიძლება მოქალაქემ ამაში რამე ტიპის პოზიტიური დაინახოს? ხო, მე ვფიქრობ, ეს არის უბრალოდ აი რაღაცა პარანოიის და სქიზოფრენიული მდგომარეობის შექმნის მცდელობა. ხელისუფლება, რომელიც კუტება, რომელიც სრულდება გარანტირებულად, ცდილობს, რომ საქმე ისე წარმოაჩინოს, თითქოს მას რაიმე ხელეწიფება, რომ აი გამოიძიებს იმას, გაუქმებს ამას, ვერაფერს ვერ გააკეთებენ, იმიტომ ისინი არ იქნებიან ხელისუფლებაში შემდეგ დღეს. ვერაფერს ისინი ვერ გააკეთებენ და თუ ვინმე გაუქმდება პოლიტიკური კუთხით, ეს არის სწორედ რომ ირაკლი კობახიძე და მისი ამის გარანტიას საქართველოს ხალხი. აი ვხედავთ წინასაარჩევნო კამპანიაში ჯერჯერობით ძალიან აქტიურ ცხელფაზაში შესული არ არის, მიუხედავთ იმისა რომ დაძიხათ რეგიონებში არ მარტო კოალიცია ძლიერი საქართველოს, სხვა ოპოზიციური გაერთიანებებიც აქტიურად ხვდებით მოქალაქეებს და ჩვენ ვხედავთ ხელისუფლების წინასაარჩევნო კამპანიას, რომელიც შიშზე და ადამიანების ემოციურ მდგომარეობაზეა ძირითადად აგებული, კვლავ ომით აშინებს ივანიშვილის საზოგადოებას და საქართველოს მოქალაქეებს და ისინი არ საუბრობენ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, სიღარიბეზე, გაზრდილ ემიგრაციაზე და ასე შემდეგ. თქვენ რა გაძლევთ ოპტიმიზმის ასეთ შესაძლებლობას, რატომ ხართ ასე განწყობილი? პირველ რიგში სწორედ ის, რომ ისინი ვერ საუბრობენ ვერც ეკონომიკაზე, ვერც სოციალურ პრობლემებზე, ვერც ემიგრაციის შეჩერებაზე, არათუ
მიგრანტების დაბრუნებაზე, ვისაც ასე სურს, რომ დაბრუნდეს, ხო? ისინი ვერაფერზე ვერ საუბრობენ. არც ერთი ინვესტიცია შემოუტანიათ, არც ერთი სექტორი არ განუვითარებიათ. საგარეო პოლიტიკა საერთოდ დაასამარეს, სოციალური მდგომარეობა არის ბევრად უარესი, ვიდრე იყო გასულ წინა წლებში. ანუ სიტუაცია არის ძალიან ცუდი, რიგითი ქართველი ადამიანისთვის სიტუაცია არის შემაშფოთებელი. და მე თუ რამე მაძლევს იმის საფუძველს, ასე ვთქვა, რომ ეს ხელისუფლება სრულდება, ეს არის ის, რომ მე მარტო ამ ბოლო პერიოდში ვიყავი 15-მდე სხვადასხვა წერტილში, სადაც უამრავ ადამიანს ვესაუბრე, თითოეულ წერტილში ასობით ადამიანს, და მე ვხედავ, რომ ამ ხალხს აღარ უნდა ქართული ოცნება, მათ უნდათ განახლება. ვხედავ, როგორი ენთუზიაზმი აქვს, გისმენენ, აინტერესებს შენი იდეებიც, პროგრამაც აინტერესებთ, ხედავთ, აინტერესებთ, 1000-ვარიან პენსიაზე გეკითხებიან, როგორ შექმნი ამ პენსიას, მათი განწყობები აისახება შედეგებში, ბატონ გრიგოლ, თქვენში იმეც ხედავენ მოქალაქეები, ვიცით, რომ გარკვეულწილად მაინც ისმის ოპოზიციის მიმართ სკეპტიკური დამოკიდებულებები, თუმცა ბუნებრივია, საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა დიდი ალბათობით იაზრებს იმასაც, რომ ხელისუფლება შესაძლებელია და მეოთხე ვადით ივანიშვილის თავობა აღარ უნდა მოვიდეს საქართველოს მართვის სადავეებში. თქვენში რატომ უნდა დაინახოს ამორჩეველმა? დავიწყებ იმით, ძალიან კაი კითხვა, დავიწყებ იმით, რომ პირველი, მეოთხე ვადით არც ერთი ხელისუფლება არასოდეს არ უნდა მოვიდეს. აი მას ვამბობ ეთერში. არც სოდესაც ჩემ პარტია იქნება ხელისუფლებაში, მე არ მინდა, რომ 4 ვადით მართოს თუნდაც შემა პარტიამ. ამას ვამბობ სრული გააზრებით, ეს ანომალია. პარტიები უნდა იცვლებოდნენ, ენერგიები უნდა იცვლებოდნენ. ჩვენ უნდა განახლდეს პარტია, შევა დაბრუნდეს მე. ეს არის დემოკრატიული წესი, ხო? ყოველთვის რაღაცა კარგ პარტიას ვლაპარაკობთ, ხა ეს ხო პარტია არ ყოფილა. ეს არის რაღაცა რუსული кошვარი, ხო? მათ იდეოლოგია არ ქონიათ, პროგრამა არ ქონიათ, ხედვა არ ქონიათ, ღირებულებები არ ქონიათ, განსაკუთრებით ამ ფორმაციის ქართულ ოცნას, რომელიც ახლა დარჩა, ხო? აი, სულ კითხულობ ხოლმე მაჩუნას მიმ ერთი ქართული ოცნის ერთი ლიდერი, რომელიც სააკაშვილის დროს, სააკაშვილის წინააღმდეგ იბრძოდა. ვერ მონახავთ ასეც. ვეღარ. აი, ვინც ებრძოდა თქვა სააკაშვილის ისუფლებას თავის დროზე, პრაქტიკულად არც ერთი მათგანი დიდი ხანი აღარ არის ქართულ ოცნებაში და არიან ვინ? კობახიძე, დინარაძე, თალაკვაძე. აბა შევხედოთ მათ ბიოგრაფიებს, ხო? ყველა მუშაობდა სადღაც სისტემურ შეებზე. აბა შევხედოთ მაჟორიტართა და საპარლამენტო სიას. სულ ერთერთი ნაციონალიზმის ყოფილი შემოწირულები არიან, ხო? სულ მასობრივად, ხო? მეგის ხარდავას მოადგილე ბათუმის მერი რო არის ამ ხელისუფლებიდან და მე გამოვლენ და მე მელაპარაკებიან 9 წელზე და 10 წელზე და 20 ეს ხო სასაცილოა, ხო? ჩვენ ვართ განახლება და იმედ გამოდივარ თქვენი კითხვის მეორე ნაწილზე. ჩვენ ვართ განახლება ნომერი 9, ეს არის ლელო ანადოლიძე, ალეკოალისაშვილი, თავისუფლების მოედანი. ეს არის რეალური განახლება, რეალური ალტერნატივა, რომელსაც აქვს კომპეტენტური ხედვა. ჩვენ ამას უწოდებთ ილიას გზას. ეს არის 200,000 ღირსეული სამუშაო ადგილი დაცული შრომით. ეს არის მინიმალური ანაზღაურება საათობრივი, ეს არის 1000-ლარიანი პენსია, ეს არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ეს არის ქართული ძლიერი სახელმწიფო შექმნა. და აი ამ მიდგომას, რომ ჩვენ მომავლის ხედვა გვაქვს, უბრალოდ ხელისუფლებაში კი არ გვინდა ყოფნა რაღაცა მანდატების განაწილება ან რაღაცა კომფორტის შექმნა. არ, ეგ როგ დომოდა პოლიტიკაში არ ვიქნებოდი დამერწმუნდეთ, ხო? ეს არ არის არც კომფორტის დარგი, არც მარტივი დარგი, ეს არის ბრძოლის დარგი და დისკომფორტის დარგი. ჩვენ ხედვა გვაქვს და ამ ხედვის გატარება გვინდა. და ამიტომ, როგორც ნახეთ, ყველა კვლევაში, მათ შორის თქვენი არქით გასულ კვლევაში, ჩვენ ძალიან სერიოზულ ალტერნატივას წარმოვადგენთ, ძალიან სერიოზულად ვიზრდებით. წინ არის აი 60 დღე, ყველაზე მნიშვნელოვანი 60 დღე, დღეს ჩაერთო ბუნებრივია ფორმალურად უკვე წინასაარჩევნო კამპანია თავისი სამართლებრივი და პოლიტიკური მდგენელით და ჩვენ კიდევ გავიზრდებით და ძალიან სერიოზულ ცვლილებას ვაკეთებთ. აი ამ ნაწილზე მეტი კონკრეტიკა რომ შემოვიტანო და უფრო მეტი რომ ვუთხრათ ფორმულას აუდიტორიას, აი რას გულისხმობთ გავიზრდებით აი ამ ფრაზაში, ამ სიტყვაში, თქვენ კვლავ თქვენთან შემოვლენ თქვენს კოალიციაში ძლიერ საქართველოში კონკრეტული პარტიები, რაც შესაძლო ნაკლებად სავარაუდო იყოს, რადგან ძირითადად კონკრეტული პარტიები უკვე დაჯგუფნენ, ზოგი მაგალითად მარტო გადის იაგო ხუჩიას გირჩი, გამსხვილების პერსპექტივა აქვს ყოფილი პრემიერის პარტიას გიორგი კახარიას პოლიტიკურ ორგანიზაციას გულისხმობ, ვინ შეიძლება თქვენთან მიხილოთ ინდივიდუალური პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები, ვის ელოდებით თქვენს გაერთიანებაში? ხო, ჩვენ ვართ ძალიან ფართო პლატფორმა, გვაქვს ღირებულებები, კაფეო დადგენილი ღირებულებები და ხაზი მინდა გავუსვა, რომ ჩვენ უბრალოდ რაღაც არჩევნებისთვის არ შევქმნილართ, ჩვენ ამ სუბიექტებს, ვინც გავერთიანდით, ღირებულებები გვაერთიანებს, იმიტომ რომ იქამდეც, ვიდრე გავერთიანდებოდით, ჩვენ იგივე ტიპის რაღაცებისთვის ვიბრძოდით: სამართლიანი სახელმწიფო, სოციალურად დაცული სახელმწიფო, ევროატლანტიკური ინტეგრაცია და როგორ ვთქვათ, ორპოლარული, ორპოლუსიანი პოლიტიკური სისტემის განახლება, ხო? ანაც ამისთვის იბრძოდა თელთავის ცხოვრება, ალეკოც ამისთვის იბრძოდა,
ლევან ცუცკიძე თავისუფლების მოედანი არაპოლიტიკური თქვენს გაერთიანებაში ლევოს მთავარის სიტყვა ეთქმის თუ გადაწყვეტილებები როგორ მიიღება რადგან ლევოს გარშემო შემოიკრიბეთ ეს თქვენი თქვენ ერთად შევქმნეთ ეს კოალიცია ამიტომ საერთო ძალისხმევით საერთო ენერგიით საერთო რესურსით საერთო შრომით ვიღებთ გადაწყვეტილებებს ვართ დემოკრატიული პლატფორმა და ვართ გამორჩეული სწორედ იმიტომ რომ ჩვენ შიგნითაც ვაჩვენებთ რომ ერთმანეთს პატივს ვცემთ ჩვენ მართლა პატივს ვცემთ ერთმანეთს არ გვინდა რაღაც ერთმანეთის დაჩაგვრა ან გაბაჭო პირიქით ერთად ვართ ძალიან ძლიერები ვართ და ამიტომ გვეთქვის რომ ძლიერი საქართველოს შექმნა შეგვიძლიერებთ ჩვენ რომ შიგნით არ ვიყოთ ძლიერები და ერთიანი მე ფიქრობ გარეთ ვერ ვიტყოდით ხო რომ ძლიერი საქართველოს შექმნის მისია უნდა მოგვანდოს ხალხმა რაც შეეხება შემდგომ ფაზას ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო საუბრები სხვა ჯგუფებთან იქნებას პროფესიული ჯგუფები თუ აქტივისტები და სხვა ჩვენ ნახეთ ბატონი ვიქტორ ყიფიანი და ძალიან საინტერესო მისი კოლეგათა გუნდი JOKC რეალურად ესე იგი თანამშრომლობის მემორანდუმის ფორმატში შემოვიდა ჩვენს როგორ ვთქვათ ჩვენს ველზე და ჩვენ თანამშრომლობთ აზერბაიჯანს შესაძლოა ის ვიქნოთ როგორც პოლიტიკოსი თქვენს გაერთიანებაში ნახეთ ეს არის თანამშრომლობის ფორმატი ზოგადად თანამშრომლობის ფორმატი აზრსა გასვლა გამოსვლის ფორმატი ბატონ ვიქტორს და მის კოლეგებს ფანტასტიკური კომპეტენცია გააჩნია ძალიან კონკრეტული მემართულების თუმცა არ გამორიცხავს რომ ის მაგათაც ჩვენს საპარლამენტო სიაშიც იყოს ეს ისეთი საკითხი რომელზეც ბატონ ვიქტორ ყიფიანს უნდა კითხოთ მან უნდა ისაუბროს საკუთარ სურვილებზე თუ გეგმებზე მაგრამ ჩვენ თანამშრომლობთ ვცვლით აზრებს ერთმანეთში ამით კიდევ უფრო გავძლიერდით იმიტომ რომ ჩვენთვის კომპეტენცია აი კონკრეტული ცოდნა დარგობრივი ექსპერტიზა და კეთილსინდისიერება არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტები და ბატონ ვიქტორ მისი გუნდისო და ამას განასახიერებს ხო იქ გენერალ კაპანაძეს ხედავთ და სხვა ძალიან მნიშვნელოვან პირებს რა თქმა უნდა და ნახეთ ეს არის მნიშვნელოვანი ეს მოდელია ჩვენთვის ხო აი ჩვენი წამსი ჩანს აქ ჩვენ ასე უყურებთ ძლიერი საქართველოს შექმნასაც ყველა დარგში უნდა იყოს ძლიერი ადამიანები კომპეტენტური ადამიანები და ისეთი ხალხი ვისაც რეალურად შეუძლია რომ ეს ქვეყანა დარგობრივად მათ შორის სექტორულად წასიოს წინ და ეხლა ამ ქვეყანას სჭირდება მშვიდობიანი ტრანზიცია ძალაუფლების მშვიდობიანი გადაბარება და კონკრეტული მიმართულებით ძალიან ამბიციური დღის წესებით განვითარება და ჩვენ ნომერი 9 ძლიერი საქართველო ვართ ამისი ერთ-ერთი გარანტორი და საწინდარი აი მოკლედ კითხავთ ბევრი დრო არ დაგვჭირდა და მოკლედ რომ გვიპასუხოთ რას ფიქრობთ მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების შესახებ ეს ინფორმაცია ფაქტობრივად დაგვიდეს თუ რა საპატრიარქომ მაგალითად პროტოპრესვიტერმა თქვა რომ იყო შეხვედრა სამართლებრივ მოდელებზე ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის და ეს შესაძლოა იყოს მეოთხე პუნქტის ნაწილი რომელიც გასაიდუმლოებულად დატოვა ამ დრომდე ბიძინა ივანიშვილმა თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს მე ფიქრობ ამავე დროს მამა გიორგის ზიადაძე ძალიან კაფიოდ თქვა რომ ეკლესიას არსებული მოდელი მიაჩნია გამართლებულ მოდელად ანუ ის მოდელი რომელიც დღესდღეობით გვაქვს ქვეყანაში რომელიც მათ შორის რა თქმა უნდა შეიძლება კონკორდაც ანუ სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის განსაკუთრებულ თანამშრომლობას და ეს არის კონსტიტუციურად გამყარებული რამ და რომ ეკლესია როგორც მე ვნახე მის განცხადებაში და ის სპიკერია უნდა გვესმოდეს რა თქმა უნდა არ განიხილავს სხვა მოდელს რომ ის ყვაყოფილია და მისაღებად მიიჩნევს არსებულ მოდელს ამიტომ მე ვფიქრობ რომ საკითხი ეკლესიის კომენტარითვე არის ამოწურული